G. King David, წარმოგიდგენთ. ქართული ფილმი „ცარიელი სახლი“ 10 რჩეულ პროექტს შორის მოხვდა. 90-იანი წლების თბილისის სამოქალაქო ომზე გადაღებული ფილმის შესახებ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე კრიტიკოსთა კვირეულს ანა ურუშაძის არაერთი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი ფილმის „საშიში დედა“ გერმანული პრემიერა გახსნის. დღეს საფრანგეთის პირველი ლედის ბრიჟიტ მაკრონის ბიოგრაფიულ წიგნს გამოსცემენ საფრანგეთის პრეზიდენტის და მისი მეუღლის ურთიერთობის შესახებ აგორებული მორიგი ინტერესი და ახალი მიგნებები ნარატივით. 140 წლის შემდეგ ჟორჟ ბიზეს ოპერა „კარმენის“ მთავარი ბოშა პერსონაჟი შურის ძიებისთვის ემზადება. 1875 წელს შექმნილი ისტორია 2018 წელს ფლორენციის ოპერის სცენაზე სულ სხვა ინტერპრეტაციით წარსდგება მაყურებლის წინაშე. ბოშა ქალის ისტორია ქალებზე ძალადობასთან საბრძოლველად ახალი დასასრულით დადგეს. 21 საუკუნის ვერსიაში, რომელიც იტალიელმა რეჟისორმა ლეო მუსკატომ დადგა, კარმენი აღარ კვდება. იტალიის სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით, ყოველი 3 იტალიელი ქალიდან 1 სექსუალური ან ფიზიკური ძალადობის მსხვერპლია. 2016 წლის მონაცემებით კი 1 წლის განმავლობაში 159 ქალი მოკლეს. ასევე სიუჟეტ შეცვლილი კარმენის განხილვას პრემიერის შემდეგ ნამდვილად შევძლებთ, მანამდე აუცილებლად უნდა ვნახოთ გადაცემის ანონსი და დაველოდოთ დღის მთავარ თემებს. მორიგი ნარატივი 4 შაბათს, აქტუალური და მამოტივირებელი თემებით. მეცნიერებათა დოქტორი მანანა ხომერიკი ფიროსმანზე და არა მხოლოდ, საინტერესო ნარატივით. და მარი კორინთელი, გამომცემლობის წიგნები ბათუმში, თანადამფუძნებელი სტუმრების ბლოგში. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ლაღიძესთან ერთად. მაშასე უკვე მთავარ თემებს გადავხედოთ გადაცემის ფარგლებში. ქართული ფილმი „ცარიელი სახლი“ ბერლინალეს Talent Project მარკეტზე 10 რჩეულ პროექტს შორის მოხვდა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ამის შესახებ ინფორმაციას Travel in Georgia ავრცელებს. რატი წითელაძის და ნინო ვარსიმაშვილის ქართული პროექტი „ცარიელი სახლი“ 90-იანი წლების თბილისის სამოქალაქო ომზეა. 12 წლის ნინო სრულყოფილ ოჯახზე ოცნებობს. ეს ოცნება მაშინ უხდება, როცა მამამისის 7 წლიანი პატიმრობის შემდეგ თავისუფლდება, თუმცა ყველაფერი ისე არ ხდება, როგორც მას წარმოედგინა, რაც მის ცხოვრებას სამუდამოდ ცulis. 21 თებერვალს ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალი კოპროდუქციის ბაზრობას უმასპინძლებს, რომლის ფარგლებშიც Talent Project Market 10 რჩეულ პროექტს წარადგენს. ბერლინალეს კოპროდუქციის ბაზრობა ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი პლატფორმაა, რომელიც ყოველწლიურად ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში ტარდება და რომელსაც მთელი მსოფლიოდან კინოინდუსტრიის 550-მდე წარმომადგენელი ესწრება. 22 თებერვალს ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალის მსვლელობისას ბერლინში კრიტიკოსთა კვირეული გაიმართება. კვირეულს ანა ურუშაძის არაერთი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი ფილმის „საშიში დედა“ გერმანული პრემიერა გახსნის. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრი ავრცელებს. გვახარებს ეს ფაქტი. „საშიში დედა“ ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით შეიქმნა, იგი საქართველოს და ესტონეთის კოპროდუქცია, ვიცით და არაერთ გზის გაგვეხილავს. მთავარ როლს კი ფილმში ნატო მურვანიძე ასრულებს, ვიცით უკვე სიუჟეტიც ფილმისა ბუნებრივია და იგი საზოგადოებას სხვადასხვა ქვეყნებიდან ახალ ვერსიას, ახალ ჯილდოს ვერსიას გვთავაზობს. საქართველოში უკვე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, არაერთ გზის განგვიხილავს ფილმის წარმატება და უკვე სტუმრებთან ერთად მოგვიანებითაც შევძლებთ ქალების ნარატივის არეალში განხილვას. ბერლინის სოფლიოში აღიარებული ოპერას მომღერალი აინტა რაჭველიშვილი ბერლინის შემდეგ განვიხილოთ ნიუ-იორკის მუზეუმში. ქართული კულტურის ფანჯარამ აღაშფოთა ნიუ-იორკის მუზეუმში. ქართული კულტურის ფანჯარა კი სწორედ ფანჯარა და არა პავილიონი, მაგალითად სირცხვილია ეს, ვერ აგიხსენებთ როგორ მეტკინა გული, ამბობს მომღერალი სომხეთის
კულტურისა და ისტორიის იმდენი ნიმუშია, განა რით ვართ ნაკლები. როგორ შეიძლება ასე, განაცხადა მომღერალმა და Consulate General of Georgia in New-York-ს მიმართა, ასევე მოუწოდა, რომ მეტი მონდომებით იმუშაონ, რათა ეს ფაქტი გამოასწორონ. ჩვენ ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით და რა თქმა უნდა, ამომწურავი ინფორმაცია გვექნება ქალების ნარატივში. ქართველი მოდელი ნანუკა გოგიჩაიშვილის გამოფენა ამერიკაში გაიმართება, მოდელი მხოლოდ პოდიუმზე სიარულით არ კმაყოფილდება და ცდილობს უნარები ხელოვნების სხვადასხვა სფეროში განავითაროს. ნანუკა ხატვით არის გატაცებული და იმდენი ნამუშევარი დაუგროვდა, რომ მის ნახატების პირველი გამოფენა ჩიკაგოში გაიმართება. პირველი პერსონალური გამოფენა 1 თებერვალს გაიხსნება. ქართულ ინტერნეტ სივრცეში ახალი მედია პლატფორმა ETG გამოჩნდა, როგორც მისი დამფუძნებელი ნინო დარასელი ქალების ნარატივთან საუბრისას აღნიშნავს. ET-G პირველი ონლაინ ქართული ჟურნალია, რომელიც ყოველდღიურად გააცნობს მოსახლეობას ქვეყანაში მიმდინარე კულტურულ და საზოგადოებრივ სიახლეებს, ასევე გართობის და დასვენების შესახებ სხვადასხვა საინტერესო ინიციატივებს. დარასელის თქმით, ჟურნალს მუდმივი სტაფის გარდა ეყოლება ბლოგერები და მკითხველები, რომლებიც მათ სხვადასხვა ინფორმაციას მიეწვიან. სტატიების გარდა იგეგმება ვიდეო კონტენტის დამატებაც, სადაც ყოველდღე იქნება სხვადასხვა ხმოვანი ინტერვიუები და ლაივები. ET-G-ს შექმნაში მონაწილეობა აჭარა ჯგუფმაც მიიღო. გვაქვს სრული ინფორმაცია ამ თემასთან დაკავშირებით, ნინო დარასელს უკვე ეთერშიც გავესაუბრებით მოგვიანებით და როგორც გუშინ ჩვენმა რესპონდენტმა მარიამ ციკლაურმა აღნიშნა, საქართველოსთვის 2018 წელი მეტად მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლოა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის გათვალისწინებით ნარატივით ვაგრძელებთ დროის დათმობას სწორედ ლიტერატურისთვის და გამომცემლობებზე, წიგნის ბაზრობებზე, ასევე სხვადასხვა მიმართულებებზე სასაუბროთ რამდენიმე წამში ვიქნებით მზად და გველოდით. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixon-სიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne Inc. და Donna Karan International. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. გამომცემლობა წიგნები ბათუმში 2015 წელს დაარსდა და დღეისთვის ჟანრული ლიტერატურისა და თანამედროვე ქართული ავტორების ერთ-ერთ უმსხვილეს გამომცემლობად მიიჩნევა ყველა ასაკისა და გემოვნების მქონე აუდიტორია, ასევე ჩვენი ყურადღება ერთი გამომცემლობის ფარგლებში ერთიანდება და გამომცემლობის წიგნები ბათუმში. თანადამფუძნებელი მარი კორინთელი უკვე მზადაა ამბის თხრობისთვის. მოგესალმებით მარი. დიდი მადლობა მობრძანებით. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ 2015 წლიდან დღემდე მარი, თავიდან ფანტასტიკა და ფენტეზი გვახსოვს და რამდენიმე წლის განმავლობაში ჟანრების დამატება, როგორც უკვე აღნიშნეთ და დიდი სეგმენტის მოცვა თამამად შეგვიძლია ვთქვათ. საქმიან დილოში შევხვდით ერთმანეთს ბოლოს მახსოვს და მას შემდეგ არ გვისაუბრია. აუცილებლად უნდა შევაჯამოთ უკვე წარმატება, რომელიც დღეს გვაქვს, ღვაწლმოსილი სამუშაო 2015 წლიდან დღემდე. რამდენიმე წლის განმავლობაში რა მოხდა, როგორ განვითარდა და დღეს რამდენად გაფართოებულია უკვე წიგნები ბათუმში. დიდი მადლობა ასეთი დადებითი შეფასებისთვის, რაც შეეხება გაფართოებას. სულ მალე თებერვლის ბოლოს გამომცემლობა წიგნები ბათუმში 3 წლის ხდება და ყველაფერი ჩვენი შეხვედრისას დაიწყო ერთი კონკრეტული ჟანრით, როგორც აღნიშნეთ, ეს იყო ფანტასტიკა, ფენტეზი და სხვა მონათესავე ჟანრები. იმიტომ რომ როდესაც გამომცემლობა იყო ჩვილი, ასე ვთქვათ, და ჯერ კიდევ ახლად ფეხადგმული, მაშინ საჭირო იყო რაღაც ისეთი
ცარიელი ნიშის პოვნა, რასაც ჩვენ შევავსებდით და მარტივად დავიკავებდით. და სწორედ ეს ჟანრი, რომელიც ჩემთვის და ირაკლისთვის, ჩემი მეუღლისთვის და თანადამფუძნებლისთვის იყო ძალიან საყვარელი და ასევე ვიცოდით, რომ ქართულ მკითხველსაც ჰქონდა სერიოზული დეფიციტი კარგი თარგმანების ამ ჟანრში, აღმოჩნდა ძალიან მარტივი და მოკლე გზა მკითხველთა გულამდე მისაღწევად. თუმცა გავიდა წლები, 1 წელი, 2 წელი, მესამე წელი დაიწყო და უკვე მივხვდით, რომ არ იყო კარგი მხოლოდ ერთ კონკრეტულ ჟანრში გამოკეტვა და გამომწყდება გამომცემლობის, იმიტომ რომ გაიზარდა თანამშრომელთა რაოდენობა, გაიზარდა ჩვენი ინტერესები, მოთხოვნები, ასევე მკითხველთა მოთხოვნები და უკვე გაჩნდა საჭიროება მოგვეცვა სხვა ლიტერატურული სფეროები. ამიტომ გაჩნდა 2 ახალი სერია გამომცემლობაში. ერთი არის უკვდავი ბიბლიოთეკა, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა ეპოქის დიდ და ღირებულ წიგნებსა და ტექსტებს, რომლებიც აქამდე არ იყო ქართულ ენაზე ნათარგმნი. აქ შეიძლება მოხვდეს, ვთქვათ, ანტიკური ლიტერატურის ნიმუშიც ერთდროულად და 21 საუკუნის რომელიმე ინტელექტუალად აღიარებული მწერალიც. ყველაფერი მოცულია. კი, ყველაფერი მოცულია, თუმცა არის გარკვეული კრიტერიუმი, ეს არის ტექსტის დიდი ლიტერატურული ღირებულება და ასე ვთქვათ, უკვე კლასიკად ქცეული გარკვეულწილად წიგნები და ამ სერიამ ძალიან დიდი სიყვარული დაიმსახურა მკითხველის, ეს ალბათ გაფორმების დამსახურებაც არის გარკვეულწილად რაღაც მინიმალისტური ყდები აქვს ხოლმე ამაზე და არის კიდევ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი სერია, რომელსაც ანალოგი არ აქვს ჩვენთან, ეს არის აღმოსავლური ბიბლიოთეკა, რომელიც აერთიანებს თანამედროვე აღმოსავლელ ავტორებს. მოგეხსენებათ, ხო, აღმოსავლური კულტურა ძალიან დიდი ინტერესი დაფიქსირდება დარწმუნებულება. კი, ნამდვილად უკვე არის ძალიან დიდი ინტერესი, გამოვეცით რამდენიმე სკანდალური წიგნი, ვთქვათ, იქ მუსლიმი ქალების და ასე შემდეგ, ხო, ისეთი თამამი და საინტერესო წიგნები, მაგალითად. რა მთავარი აქცენტები კეთდება სწორედ აი ამ წიგნში? ქალების ნარატივში ვართ, შეუძლებელი არ დავუთმოთ ამ წიგნის დრო. რა თქმა უნდა, მთავარი აქცენტები კეთდება თავისუფლებაზე, ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ დაწერილ წიგნებზე და ზოგადად ყველა იმ პრობლემაზე, რაც ჩაკეტილ საზოგადოებებს აწუხებთ და რამდენად მოთხოვნადია ეს წიგნები? ძალიან მოთხოვნადია, მაგალითად წიგნის ალვა ანუ აი მის თაფლის სამხილი, ეს არის ავტორი, რომელმაც დაწერა ძალიან ისეთი გულახდილი და თამამი რომანი, თავისი ეროტიკული დღიურები, ასე ვთქვათ, და ამის გამო მას ძალიან დიდი პრობლემები ჰქონდა სამშობლოში და გახდა დიდი დევნის მსხვერპლი. აი ეს წიგნი ჩვენთან გახდა ძალიან პოპულარული გიორგი ლობჟანიძის შესანიშნავი თარგმანის წყალობითაც, თუმცა თემატიკაც ძალიან მიმზიდველი აღმოჩნდა ჩვენი მკითხველისთვის, ანუ ქალი, რომელიც გაიზარდა ჩაკეტილ საზოგადოებაში, ჩაკეტილ სივრცეში, სერიოზული რელიგიური და საზოგადოებრივი წნეხის ქვეშ. აი ამ ქალის ძალიან დიდი სითამამე და გამბედაობა, რომელიც მამოტივირებელი ხდება უკვე ყველასთვის. ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი. ჩვენ ამ წიგნსაც უკვე მომავალში განვიხილავთ ერთად მარიამის საშუალება, იმედია მოგვეცემა. წლევანდელი წელი მნიშვნელოვანია, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ფაქტობრივად წიგნის ბაზრობის გათვალისწინებით და წიგნები ბათუმიდან სათანადოდ არის მომზადებული უკვე. რა სახით, რა აქტივობით? ზოგადად 2018 წლის ფრანკფურტის ფესტივალის გარშემო ტრიალებს, მე მგონი არა მხოლოდ ლიტერატურა, არამედ ზოგადად ქართული კულტურა და ქვეყნის ცხოვრება, იმიტომ რომ ოქტომბერში ხო ეს უზარმაზარი საბოლოო წერტილი არის, ასე ვთქვათ, სადაც ფრანკფურტის ფესტივალზე საქართველო იქნება საპატიო სტუმარი ქვეყანა და რასაკვირველია ჩვენი გამომცემლობა ცდილობს, რომ ღირსეულად გაუმკლავდეს ამ უდიდეს გამოწვევას. რითიც ცდილობთ და იმით, რომ ძალიან დიდ აქცენტს ვაკეთებთ ქართველი ავტორების გამოცემაზე. და რა თქმა უნდა დიდ ენერგიას ვდებთ ასევე მათ პოპულარიზაციასა და თარგმნაზე, რომ 2018 წლის ოქტომბრისთვის უკვე ფრანკფურტის ფესტივალს შევხვდეთ ძალიან ბევრი ქართველი ავტორის თარგმანით და ჯერჯერობით ეს საქმე კარგად მიდის ჩვენს გამომცემლობაში, უკვე დაახლოებით 15 ავტორი გამოვეცით, ჩვენ გამოვცემთ არა მხოლოდ ესეთ სახელოვან და უკვე პოპულარულ ავტორებს, არამედ შანსს ვაძლევთ დებიუტანტებსაც. აი ეს არის მნიშვნელოვანი. 5 წიგნის გაგზავნილი საკონკურსო ყდები არის გაგზავნილი, დიახ, ეს არის ყდების კონკურსი, რომელზეც ლიტერატორთა და დიზაინერთა სპეციფიკური ჯგუფი მუშაობს და ქართული წიგნის ეროვნულმა ცენტრმა, რომელიც გამომცემლობებს ძალიან უდგას მხარში და უდიდეს საქმეს აკეთებს საფესტივალოდ მოსამზადებლად და მათ მხრებზე დგას ფაქტობრივად ეს ყველაფერი, მათ შეარჩიეს ჩვენი 5 წიგნის ყდა, აქედან 3 არის უკვდავი ბიბლიოთეკის ყდები, ანუ კლასიკური ნაწარმოებები, არის ასევე ბილი მილიკანის მრავალი გონება და არის დათო
გაბუნიას ქართული წიგნის ხდა დაშლა. ყველა უმეტეს ავტორი არის ნატალია ავალიანი და ეს ლაიფციგის ფესტივალზე გამოვლინდება უკვე მარტში. ეს არის წინა საფრანკფურტო, ასე ვთქვათ, მოსამზადებელი სამუშაო. რომელსაც ასევე შედეგებს მოვიკითხავთ და ვიქნებით მოვლენების ცენტრში. რამდენი ქართველი ავტორის წიგნი აქვს გამოცემული უკვე თქვენს გამომცემლობას საინტერესო და ჯამში რა რაოდენობა ფიქსირდება? თუ შეგვიძლია დაახლოებით თქვენ. დაახლოებით 15 ავტორია გამოცემული უკვე, სულ მალე გამოვა 3 ქართველი ავტორის წიგნი და 2018 წლამდე კიდევ ველოდებით დაახლოებით 6-7 ოქტომბრამდე უბრალოდ 2018 წელი უკვე დადგა 2018 წელი. კი ბატონო, და აქამდე გამოცემული წიგნებიდან უკვე ყველა ან ნათარგმნია გერმანულ და ინგლისურ ენებზე, ან თარგმანის პროცესში. ყოველ შემთხვევაში უფლებები უკვე ყველა წიგნზე გასხვისებულია ევროპაში. იმდენად აქტიურად არის მომართული საქმისკენ წიგნები ბათუმიდან. ნამდვილად ასე მახსოვს 2015 წელსაც ასე იყო და 2018 წელსაც უკვე სახეზეა. საქართველოს წიგნის ბაზარზე არსებული ვითარება მიმოვიხილოთ. რა პრობლემები გვეკვეთება აქ თქვენი დაკვირვების, თუნდაც სამწლიანი დაკვირვების ხარჯზე შეგვიძლია შევაჯამოთ სწორედ ეს მიმართულება? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ ზოგადად უკვე მცდარია წარმოდგენა, რომ თანამედროვე ახალგაზრდები თუნდაც თანამედროვე ადამიანი წიგნს აღარ კითხულობს. კი ბატონო, აი ეს მინდოდა თქვენგან მომესმის. ეს ასე არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ მე გარდა გამომცემლობისა უშუალოდ მაქვს საშუალება დავაკვირდე მკითხველს, იმიტომ რომ არსებობს ასევე მაღაზია წიგნები ბათუმში, წიგნის მაღაზია, სადაც ვმუშაობ ჩვეულებრივად, ყოველდღიურად მიწევს მკითხველთან კონტაქტი და ქართველი თანამედროვე მკითხველი არის ძალიან აქტიური, ძალიან მონდომებული, ღია სიახლეთა მიმართ, თუმცა მაინც არც ისე მრავალრიცხოვანი. პირველი პრობლემა ალბათ მაინც ეს არის, რომ კი არის 1000, 2000, 10000 თუნდაც, მაგრამ ეს მაინც ცოტაა. იმიტომ რომ არის პატარა ქვეყნები მსოფლიოში, სადაც თქვათ 90% კითხულობს. ჩვენთან ეს მაჩვენებელი ასეთი მაღალი არ არის. უცხოურ მაგალითებსაც აკვირდებით. რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, ჩვენ სტატისტიკას ვეცნობით, ზოგადად რა სეგმენტი კითხულობს, თქვათ ზოგადად წიგნებს, ხოდა ჩვენთან არ არის ასეთი მაღალი მაჩვენებელი, თუმცა არც ისეთი სავალალო მდგომარეობა, როგორც წარმოუდგენიათ ხოლმე, მაგალითად ამბობენ, რომ ახალგაზრდები არ კითხულობენ, არა, ახალგაზრდები ძალიან ბევრს კითხულობენ, უბრალოდ არა იმას, რასაც კითხულობენ მათი დედები, ხო, ეს უკვე დამკვიდრებული ფაზებია, მარიკეთ ახლა. რა თქმა უნდა, ყველა თაობა ალბათ ასე ფიქრობს, თუმცა ისინი იმას აღარ კითხულობენ, თქვათ, რასაც მე დედა ჩემი ვკითხულობდით, თუმცა კითხულობენ სხვა ბევრ რამეს, რაც კონკრეტულად მათ ახალგაზრდა თაობამ თავად უნდა აირჩიოს კითხვის. რა თქმა უნდა, მათ აქვს საგანი. ჩვენგან განსხვავებით, მათ ძალიან დიდი არჩევანი აქვთ უკვე თარგმანების მხრივ, იმიტომ რომ ქართული წიგნის ბაზარი საგამომცემლო სივრცე ზოგადად ცდილობს ფეხდაფეხ მიჰყვეს მსოფლიო ლიტერატურულ ტენდენციებს და მათ შორის თქვენი გამომცემლობა ჩვენ ვცდილობთ. როგორ უნდა გავიდეს ქართველი მწერალი უკვე უცხოეთის ბაზარზე, ამაზე ვისაუბროთ სამომავლო პერსპექტივებზე და როგორ უნდა მოხდეს იქაური გამომცემლების დაინტერესება? მარი ჩვენ ახლა ვართ იმ მდგომარეობაში, როდესაც უნდა დავიჭიროთ წამი, ასე ვთქვათ, და ვისარგებლოთ მომენტით, აი ოქტომბრის მოლოდინით, იმიტომ რომ ფოკუსი ახლა ევროპელი გამომცემლების და ლიტერატურული აგენტების მომართულია ჩვენს ქვეყანაზე. და არის ძალიან დიდი ინტერესი, რაც ჩვენ აუცილებლად უნდა დავაკმაყოფილოთ და რაც მთავარია, ეს ინტერესი უნდა ვეცადოთ, რომ არ განელდეს ასევე მომდევნო წლებშიც, იმიტომ რომ ახლა ვთქვათ, ეს ბუმი შეიძლება აიხსნას იმითი, რომ ველოდებით ოქტომბერს, თუმცა არ უნდა განელდეს, მოკლედ ეს ცეცხლი არ უნდა ჩაქრეს. და რა უნდა ქნას ქართულმა მწერალმა, არ ვიცი, უნდა იპოვოს გამომცემლობა პირველ რიგში და შემდეგ უკვე ეს ყველაფერი არის ძალიან გააქტიურდნენ. კი, მე საერთოდ მესმის ხოლმე, რომ თუ მუზა მოგივა, თქვათ, არ აქვს мотиваციას მნიშვნელობა, მაგრამ არა, мотиваციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ამას ადასტურებს თუნდაც ეს წელიწადიც, იმიტომ რომ როდესაც უკვე გაჩნდა შანსი გააღწიონ ქვეყნის ფარგლებს გარეთ, უკვე დიდ ასპარეზზე გავიდნენ და თავი კარგად წარმოაჩინონ საზღვარგარეთ, უკვე ქართველი მწერლებიც ძალიან გააქტიურდნენ, ბევრს წერენ, უფრო მეტს წერენ. არ ვიცი, ვერ აგიღწევთ უბრალოდ რამდენი რომანი შემოდის კვირაში ჩემს
სამუშაო მეილზე ამის სტატისტიკას განსაკუთრებული სიყვარულით აწარმოებთ. კი, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი აქტიურობა მართლაც ქართულ მწერალთა მხრიდან, თუმცა კარგი იქნება თუ უფრო მეტი რომანი დაიწერება, იმიტომ რომ მოთხოვნა უფრო არის რომანებზე და არა ვთქვათ მცირე პროზასა და პოეზიაზე. მე კითხა ჟანრობრივად რომანზეა მოთხოვნა დღევანდელ მკითხველში უფრო მეტად. იცით, ევროპელი გამომცემლობის ლიტერატურული აგენტების მხრიდან, როდესაც მათ სურთ საავტორო უფლების შეძენა და შემდეგ წიგნის თარგმნა და გამოცემა, მათ უფრო მეტად სურთ თარგმნონ, იყიდონ და თარგმნონ რომანი. სამწუხაროდ მკითხველების ინტერესმა განაპირობა. რა თქმა უნდა, მკითხველთა ინტერესმა განაპირობა, მე არ ვიცი რატომ არის ვთქვათ ევროპელი მკითხველი, თუმცა ჩვენთანაც ასე არის გაყიდვებით სტატისტიკურად, მაინც უფრო რომანი ლიდერობს, შემდეგ მოდის მცირე პროზა და სულ ბოლოს სამწუხაროდ პოეზია. თქვენთვის რომელი ჟანრია ლიდერი მარი? ჩემთვის პირადად? დიახ. მე ქართული მცირე პროზა ძალიან მოწონს, თანამედროვე მოთხრობები. და როდის ახერხებთ? რომანების ძალიან გადაწურთულ სამუშაო გრაფიკში? იცით რა, ესეც ჩვენი საქმიანობის შემადგენელი ნაწილია, იმიტომ რომ მაღაზიაშიც როგორც მოგახსენეთ, ციგნების გარემო კონსულტაციები აუცილებლად ხო, ვიკითხო ციგნი, ცხადია. ირაკლი შეხედულება როგორია თქვენზე, როგორც თანადამფუძნებელზე, ხელმძღვანელ პირზე, დავარქვათ ასე, რა უპირატესობები აქვს ქალ მენეჯერს? საინტერესოა მეუღლის აზრი, რომელთან ერთადაც მუშაობთ 24 საათის განმავლობაში. არ ვიცი, პირატესობები აქვს. ამბობენ ხოლმე, რომ ქალები ხო უფრო ირაკლი გიპასუხებთ ალბათ. უბრალოდ მე ანუ თავი რედაქტორის ფუნქციები გადავინაწილეთ ჩვენ. ორივე? კი, ორივე გადავინაწილეთ. ირაკლი ანუ დირექტორია, უფრო აღმასრულებელი საქმეები აკისრია და მე ვარ მთავარი რედაქტორი, რომელიც ტექსტებზე მუშაობს უშუალოდ. და კმაყოფილია ბიზნეს პარტნიორით ორივე მხარე. კი, ორივე კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ გავმიჯნეთ, ანუ თავიდან ცოტა არეულები ვიყავით დასაწყისში, რა თქმა უნდა. უკვე გავმიჯნეთ ჩვენი ფუნქციები და მივყვებით ამ დადგენილ გზას. მარი, როგორია სამომავლო გეგმები გამომცემლობისთვის? რა აქტივობებისთვის ემზადებით? ფრანკფურტის ბაზრობა განვიხილეთ, თუმცა დარწმუნებული ვარ, თქვენ იმდენად კრეატივზე ხართ ორიენტირებული. ორივე ბიზნეს პარტნიორი, რომელიც ერთმანეთით კმაყოფილი ხართ, რომ გეგმები იქნება მრავალი, რომელსაც უკვე განვიხილავთ შემდეგ ქალების ნარატივში. თუმცა ანონსის სახით ახლა. ანონსის სახით უახლოეს გეგმას დავაანონსებ, როგორც უკვე აღნიშნე, 3 წლის ხდება გამომცემლობა თებერვალში და გადავწყვიტეთ ცოტა სხვა ფორმა მივცეთ ჩვენს დაბადების დღეს. ყოველთვის აღნიშნავთ ხოლმე ახალი წიგნებით, ღონისძიებით, პრეზენტაციებით, თუმცა ახლა გადავწყვიტეთ გავიდეთ რეგიონებში, ასე ვთქვათ და მოვაწყოთ სადაბადების დღე კვირეული საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. დიდ ქალაქებს ვეწევით ჩვენ გამომცემლები, ჩვენი თანამშრომლები, რედაქტორები და ასევე ეწევიან ქართველი ავტორები, რომლებიც უკვე ძალიან უყვარს ქართულ მკითხველს. მოლაპარაკებები ავტორებთან უკვე მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, უკვე ნაწილი საქმის კურსშია, ნაწილს ვაფრთხილებთ, გეგმავთ და დაახლოებით 4-5 ქალაქში ჩავალთ ჩვენი წიგნებით, ჩვენი ავტორებით და ასე აღნიშნავთ დაბადების დღეს. და რა არის თავარი მიზანი ასე ლამაზად აღნიშნვის დაბადების დღისა? თავარი მიზანი არის ის, რომ თქვათ ცენტრი იყოს არა მხოლოდ თბილისში და ბათუმშიც ჩვენთვის პრინციპში, არამედ სხვა ქალაქებიც ჩაერთონ მოგეხსენებათ ზოგადად ეს პრობლემა არის, იმიტომ რომ მაინც ყველაფერი იმართება დედაქალაქში და თქვათ სეზონზე ბათუმში. და ამიტომ რატომაც არა თქვათ ქუთაისი, რატომ არა ზუგდიდი, რატომ არა თელავი, სადაც მკითხველები ძალიან ელოდებიან თავიანთ ფავორიტებს. და მრავლად არიან. ძალიან ბევრი. ძალიან დიდი მადლობა მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის, პოზიტიური აურისთვის და იმ აქტივობისთვის, რომელსაც წლების განმავლობაში ემსახურებით, დარწმუნებული ვარ, მრავალი გვექნება კიდევ განსახილველი. მარი კორინთელი, გამომცემლობის წიგნები ბათუმში თანადამფუძნებელი. ირაკლისაც მოვიწვევთ არაერთ გზის გადაცემაში ქალების ნარატივი მნიშვნელოვან საკითხზე სასაუბროთ. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგი საინტერესო მთავარი თემით დღეს.
ინტერნეტის საახალწლო საჩუქარი თბილისის აბონენტებს 35 მეგაბიტ სამი ინტერნეტი 230-მდე არხი თვეში მხოლოდ 35 ლარად 6 თვის განმავლობაში ინსტალაცია უფასოა Silknet ჩვენთან უკეთესია შეიძინა ბინა Green Hill Residences დასრულებულ კომპლექსში მისამართი საბურთალო უნივერსიტეტის 5 გადმოდი ჩვენთან დუბაის თვალუწვდენელი ცათამბჯენები და ლურჯის ზღვა პარიზის, ამსტერდამის, ბერლინის და ბარსელონას თაობრუ დამხოვის სილამაზე. კრუიზი, რომელიც არასდროს დაგავიწყდება და გოას ეგზოტიკური სანაპიროები. 25 წლიანი გამოცდილება, ტუროპერატორი კაპიტან პლუსი. მოგზაურობა იწყება აქ. 2 42 40 40. მარიბროსეს ნომერი 2. სახლი ოპერასთან. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა, შეხედე სამყარო სახლებურად. TV-პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხები თვეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. გუდაური ინ პრემიუმ კლასის 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო გუდაურში. რა არის დისკრიმინაცია? როდესაც სამსახურიდან პოლიტიკური შეხედულების გამო გათავისუფლებენ. როდესაც დასაქმება შეუძლებელია. როდესაც მომსახურებაზე უარს მეუბნებიან. როდესაც არ მაქვს დამოუკიდებლად გადაადგილების საშუალება. როდესაც არ მაძლევენ ჩემს შვილთან დარჩენის უფლებას. საქართველოს კანონმდებლობით დისკრიმინაცია აკრძალულია რასის, კანისფერის, ენის, სქესის, ასაკის, მოქალაქეობის, წარმოშობის, დაბადების ადგილის, საცხოვრებელი ადგილის, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, რელიგიის ან რწმენის, ეროვნული, ეთნიკური ან სოციალური კუთვნილების, პროფესიის, ოჯახური მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის, შეზღუდული შესაძლებლობის, სექსუალური ორიენტაციის, გენდერული იდენტობისა და გამოხატვის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულების ან სხვა ნიშნის გამო. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნის სამყარო შენივე ხელით. სარეცხი მანქანები 459 ლარიდან. ტექნობუმი, ყველაზე დაბალი ფასები მსოფლიო ბრენდების ტექნიკაზე. ტკბილი წილიდე. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ფასდაკლებები და თანხის დარიგების აქცია ტექნობუმში. გაიტანე განვადებით კორეული ბრენდის Hyundai-ის 4G smartphone და მიიღე 250 ლარამდე ნაღდი ფული ხელზე. ტექნობუმი იყიდე მომგებიანად. უპრეცედენტო შემოთავაზება ჯაბა კრედიტისგან. სესხი ავტომობილის უზრუნველყოფით ლარში მხოლოდ 2%-ად. სწრაფად და მარტივად. შემოსავლების დადასტურების გარეშე. უმაღლესი შეფასება, არავითარი ფარული ხარჯები, დაბალი და კლებადი პროცენტი. დაპორტირდი ჯაბაში. უმაღლესი ხარისხის მომსახურება. გათავისუფლდი ზედმეტი გადასახადებისგან. წამოდი ჯაბაში. ადამიანი რომ მიბადება, ასე ლოცავენ. დიდხანს იცოცხლე. იხარე და იბედნიერე. ერთი გალოცვა კი ავიწყდებათ. ღმერთმა არასოდეს დაგტოვოს მარტო. თვალეს და ხამხამებაში გაქრა სიღმაწვილი. ახლა ჩემ თანამეცხედრეს სიმარტივე ქვია. შენ მისვლა არ მინდა, რადგან სახლიც არეელია. მარტოობა სასჯელია.
დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden Batumi, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მკვდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი, გამსახურდიას 28/30. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენები. Sharon Stone's წამყვანმა interview with Lee Cowan on CBS Sunday-ის ეთერში უხერხული კითხვა დაუსვა. განუცდია თუ არა მას ჰოლივუდში სექსუალური შევიწროება აქვს, თუ არა მასაც ისტორია. კითხვაზე მსახიობს ძალიან უცნაური რეაქცია ჰქონდა. Sharon-ს ისტერიული სიცილი დაეწყო. Me Too კამპანია სექსუალური შევიწროების წინააღმდეგ წამყვანს კი გაუკვირდა Stone-ის ეს რეაქცია და კითხა: შენ იცინი, მაგრამ მე არ ვიცი ეს ნერვიული სიცილია თუ მე დამცინი. Sharon-მა კი უპასუხა: რა თქმა უნდა, მე მაქვს სიცილის მიზეზი, მე ამ ბიზნესში 50 წელი ვიყავი. შენ წარმოგიდგენია როგორი იყო იქაურობა 50 წლის წინ. მე არ მივსულ ვარ იქ დაცვასთან ერთად, მე ვნახე ყველაფერი, თქვა Sharon-მა. Sharon Stone-მა ბოლომდე არ თქვა თავის სათქმელი და არც კონკრეტული ისტორია არ მოყვაცხადია, თუმცა მან აღნიშნა, რომ სირთულეები მის შემთხვევაშიც იყო. Stone-მა გადაცემაში ფემინიზმზეც ისაუბრა და აღნიშნა: ქალები ხშირად კარგავენ თავიანთ ინდივიდუალიზმს და ემსგავსებიან კაცებს, რომლებიც გვერდში ხავთ. მათ ჩაცმის სტილიც კი შეიცვალეს. ჩვენ კარგავთ იმ ბედნიერებას, რასაც ქალად ყოფნა ხდიან. მე არ მესმის თუ რატომ ფიქრობენ, რომ ჩვენ უნდა მოვიქცეთ კაცებივით, რათა ვიყოთ ძლიერები, ღირებულები და განვითარებულები. სექსუალური შევიწროების ფაქტები მუდმივად აქტუალური იყო ჰოლივუდში, თუმცა 2017 წელი ჰოლივუდისთვის განსაკუთრებით სკანდალური აღმოჩნდა ვიცით, რადგან ვარსკვლავებმა უამრავი სექსუალური შევიწროების ფაქტი გაასაჭაროვეს და არ ჩერდება ამაზე მითქმა-მოთქმა და ახალი ინფორმაცია მათ შორის ქალების ნარატივში. საფრანგეთში აქტიურად განიხილება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა ახალგაზრდობაში თავის მასწავლებელთან ურთიერთობის საწყისი პერიოდის შესახებ ეროტიკული რომანი დაწერა. Forbes-ის ცნობით ეს თემა აქტუალური გახდა მას შემდეგ, რაც გაირკვა, რომ 17 იანვარს საფრანგეთის პირველი ლედის ბრიჟიტ მაკრონის ბიოგრაფიას გამოსცემენ, ანუ დღეს ბიოგრაფიის ავტორმა ჟურნალისტმა მაილ ბრუნმა მიუთითა, რომ 1993 წელს 16 წლის მაკრონმა თამამი და ცოტა უხამსი რომანი დაწერა, ასევე რამდენიმე ლექსიც. სწორედ იმ დროს გაიცნო მან მომავალი მეუღლე. გასული წლის აგვისტოს თვეში ბრიჟიტ მაკრონმა ელესთან ინტერვიუში განაცხადა, რომ მეუღლესთან ურთიერთობას ერთადერთი ნაკლი აქვს. ასაკში მეოთხედი საუკუნით სხვაობაა. BBC-ის დოკუმენტური ფილმის რეკლამაში, რომელიც ელისაბედ მეორის შეეხება, დიდი ბრიტანეთის დედოფალი აცხადებს, რომ გვირგვირის ტარება ძალიან მოუხერხებელია და მისი სიმძიმის გამო შეიძლება კისერიც კი მოიტეხო. სიტყვა-სიტყვით თარგმნით, თავს ვერ ვხრიდი, როდესაც კორონაციის დღეს სიტყვას ვკითხულობდი, ყვება დედოფალი. გვირგვინის წონა თითქმის 1,3 კილოგრამს შეადგენს, ის მორთულია 2868 ბრილიანტით, 17 საფირონით, 11 ზურმუხტით და 100 მარგალიტით. გაერთიანებული სამეფოს დედოფლის ელისაბედ მეორის კორონაცია 1953 წლის 2 ივნისს შედგა, როდესაც ის 27 წლის გახლდათ. Alcohol and Society ემოციური ვიდეორგოლი გაავრცელა, სადაც ასახულია ბავშვები ალკოჰოლზე დამოკიდებული მშობლების პრობლემებით. სტატისტიკურად დანიაში 122,000 ბავშვი იზრდება ისეთ ოჯახში, სადაც მშობელს ალკოჰოლთან დაკავშირებული სერიოზული პრობლემა აქვს. პატარებისთვის, რომლებიც სახლში გამუდმებით არაფხიზელ აგრესიულ სასმელზე დამოკიდებულ უფროსებს ხედავენ ცხოვრებაში, სწორედ ჩამოყალიბება და განვითარება გაცილებით უძნელდებათ. ცხადია, ორგანიზაცია Alcohol and Society-ის ახალი სარეკლამო ვიდეორგოლი ზუსტად ამ სერიოზულ პრობლემას ეხება და მიზნად საზოგადოებაში ამ საკითხის მიმართ ცნობიერების ამაღლებას ისახავს. სოციალური ქსელის მომხმარებლები უფრო მეტად ქალები არიან, ეს შედეგი IPM-ის მიერ ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა. გამოკითხვის მიხედვით, როგორც მეგობრებთან, ასევე სამსახურში თანამშრომლებთან კომუნიკაციისთვის, ქალები უფრო მეტად სოციალურ ქსელს იყენებდნენ, ვიდრე პირისპირ ურთიერთობის გზას. კვლევამ აჩვენა, რომ სოციალურ მედიას მომხმარებლები უმეტესად ყოველ დღე, ბევრი მათგანი კი დღეში 2-ჯერ და მეტჯერ იყენებს. კვლევის მიხედვით, მომხმარებლები სოციალურ ქსელში ერთ შესვლაზე ყველაზე ხშირად 9 საათამდე დროს ატარებენ. ეს დაახლოებით 53% შეადგენს. ქსელით ყოველდღიური სარგებლობა თითქმის ყველა ასაკობრივი კატეგორიისთვისაა დამახასიათებელი, მხოლოდ 55 წელს ზემოთ ადამიანები გამოირჩევიან სოციალური ქსელის გამოყენების დაბალი ინტენსივობით. მათი ნახევარი 50% თვეში ერთხელ ან უფრო იშვიათად იყენებს სოციალურ მედიას ან ქსელს.
იმ მომხმარებლებისთვის კი, რომელთათვისაც მუსიკა ცხოვრების განუყოფელი ნაწილია, ხშირად პრობლემას სწორედ დახვეული ყურსასმენების მორგება წარმოადგენს, მათთვის ბაზარზე ქუდი გამოჩნდა, რომელიც Bluetooth-ით უკავშირდება smartphones, ხოლო მუსიკის მოსმენა ჩაშენებული ყურსასმენითაა შესაძლებელი. მუსიკის მოსმენის გარდა შეგიძლიათ უპასუხოთ ზარებს, ხოლო თბილი ქუდის ტარება მომხმარებლებს ციფრის თქმით უკვე დადასტურებული ფაქტით კომფორტული და მოსახერხებელია. Kenzo მამასობაში თავის ფეხსაცმლის 2018 წლის გაზაფხულის კოლექცია საზოგადოებას ახალი სარეკლამო ვიდეო რგოლით გააცნო ბრენდის მოდელები. ბოლო ნამუშევრებს საცეკვაო მოძრაობების შესრულებით წარმოადგენენ საინტერესო ქორეოგრაფიაზე ჯგუფმა I Cloud Never Be a Dancer იზრუნა და მაყურებელს მშვენიერი სანახაობაც შესთავაზა, რომლის ხილვის საშუალება ახლა ჩვენს გვაქვს. რაც შეეხება ფეხსაცმელს, ის როგორც ყოველთვის Kenzo-სთვის დამახასიათებელი დეტალებით არის გაფორმებული. ამასთან თუ მოძრაობები თუ იმსჯელად საკმაოდ კომფორტული და მოსახერხებელიცაა დამეთანხმებით თავადაც. Coca-Cola-მ ახალი წელი Diet Coke-ის რებრენდინგი დაიწყო დიეტურ სასმელს, რომელიც უკვე 35 წელია, რაც ბაზარზე არსებობს, ახალი შეფუთვა აქვს და ამასთან 4 განსხვავებული არომატიც დაემატა. Coca-Cola-მ 2018 წელი თავის Diet Coke-ის რებრენდინგით დაიწყო, როგორც უკვე აღნიშნე და ახალი დიზაინის მქონე თუნუქის ქილებით საკმაოდ შეცვლილია დიზაინის მიხედვით, თუმცა ბრენდისთვის დამახასიათებელი წითელი ფერი და წარწერა ისევ მთავარი პრიორიტეტია. განახლებული დიეტური სასმელი უფრო მრავალფეროვანი ასორტიმენტით გაყიდვაში სულ მალე ჩაეშვება. Coca-Cola-ს უამრავი თაყვანისმცემლისთვის სასარგებლო ინფორმაცია. უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ კი საინტერესო რესპონდენტს ველით ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური თემით დაგველოდეთ. მას სპარსეთის ყურის რუხ კარდინალს ეძახიან. შეიხა მოზას გააჩნია მთელი რიგი სახელმწიფო და საერთაშორისო თანამდებობები, მათ შორის საპატიოც. ის ყატარის განათლების მეცნიერებისა და საზოგადოებრივი განვითარების ფონდის ხელმძღვანელია. ოჯახური საკითხების უმაღლესი საბჭოს პრეზიდენტი, განათლების საკითხებში უმაღლესი საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი და იუნესკოს სპეციალური წარმომადგენელი. მოზამ შექმნა არაბული დემოკრატიული ფონდი, რომელშიც პირველი შენატანი მისმა ქმარმა 10 მილიონი დოლარის ოდენობით გააკეთა. ფონდის მთავარი ამოცანაა თავისუფალი მედიის და სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ხელშეწყობა. მოზა ბინთ ნასერ ალ-მისნედი ცნობილი ყატარელი ვაჭრის ოჯახში 1958 წელს დაიბადა. სწავლობდა ყატარის უნივერსიტეტში ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე და ჰყავს 7 შვილი, 5 ვაჟი და 2 ქალიშვილი. არაბული სამყაროსთვის მისი სტილი თამამია. ყატარის ყოფილმა ემირმა მეორე ცოლს არამარტო ფარანჯის მოხსნის ნება მისცა, არამედ სახელმწიფო საქმეებშიც ჩაახედა. შეიხა მოზა ყატარის მესამე ემირის, შეიხ აჰმად ბენ კალიფა ალტანის სამიდან მეორე ცოლია. პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე გემოვნებიანი ლედი. შეიხა მოზა უძღვება პროექტს სახელწოდებით მიეცი განათლება ბავშვს. ფონდი შექმნილია მოზას პატრონაჟის ქვეშ ბავშვების დაწყებითი განათლების დაფინანსებისა და ორგანიზების მიზნით, რომლებიც ცხოვრობენ ღარიბ ქვეყნებში, ასევე საომარი კონფლიქტების ზონებში. მოზას ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ბოლოდროინდელი შენაძენი ლონდონში 120 მილიონ ევროთ შეძენილი სასახლეა. ჟურნალ Forbes-ის მიხედვით ის მსოფლიოს 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში მოხვდა. პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დიდ დარბაზში სამეცნიერო ნაშრომის ფიროსმანზე და არა მხოლოდ პრეზენტაცია გაიმართა, რას გავეცნობით ნაშრომში. ავტორი მეცნიერება და დოქტორი მანნა ხომერიკი საინტერესო და მნიშვნელოვანი ნარეტივით შემოგვიერთდა, მას უამრავი რეგალია აქვს კიდევ, რომელსაც მოვასწრებთ იმედია და განვიხილავთ თემანდელ გადაცემაში. მოგესალმებით, ქალწუდი მანანა. დიდი მადლობა მოგბრძანებისთვის და დროის გამონაკლისისთვის. ძალიან საინტერესო სამუშაოა და მომეც საშუალება. დას ბრძანებთ, ეს არის ის მთავარი ინტერესის სფერო, რომლის გარშემოც მუსირებს სხვადასხვა აზრი და მნიშვნელოვანი აზრი, ძალიან დიდი ინტერესის საგანი გახდა თქვენი ახალი წიგნი და ნაშრომი, როგორც ნებისმიერი თქვენი აქტიობრივ პრინციპში იმდენად ბევრია ამდენი წლის განმავლობაში, რომ არც კი ვიცი საიდან დავიწყოთ. თუმცა დავიწყოთ გუშინდელი პრეზენტაციით. ცხადია, სამეცნიერო პოპულარული წიგნების სერიის მესამე გამოცემა ნიკო ფიროსმანიშვილის შესახებ, მის დაბადებასთან და გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ეს ორი საკითხი მაქვს ძირითადად. და სხვა ვერსია არსებობდა სწორედ მის დაბადებასთან და გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ავირჩიე ეს თემა, რომ ძალიან სხვა ის იყო აზრთა სხვადასხვა არსებობდა და საჭირო იყო ძალიან დიდი საარქივო მასალის დამუშავება და შეჯერება. ნუ დავიწყოთ ფიროსმანის დაბადებით. ეხლა რაშია ეცეთ საქმე? ცნობილია, რომ ჩვენ არ გვაქვს მისი დაბადების ჩანაწერი. ნუ ჩანაწერი კეთდებოდა რასაკვირველია საეკლესიო მეტრიკულ წიგნებში. აი გასაგები იქნებოდა მიზეზი მაშინ, რომ დაუშვათ მირზაანის საეკლესიო წიგნები ყოფილიყო დაკარგული, მაგრამ სრულიად სხვა სურათია. ანუ ყველა წიგნი არის ადგილზე და იცით, როდესაც არა გვაქვს უშუალოდ ამ პიროვნების დაბადების
დაბადების ჩანაწერი, ამიტომ დიდ მნიშვნელობას იძენს მისი დაძმების ჩანაწერს თუ მოვიძიებთ და საერთოდ შევაჯამებთ, მე ჯერ ეს ოჯახი შევისწავლე. და ასე იყო ცნობილი, რომ თითქოს და ძირითადად ეს ვერსია იყო, რომ თითქოს და მის მშობლებს ასლან ფიროსმანაშვილს და თეკლე ტოკლიკიშვილს ყავდათ სულ 3 შვილი. ერთი ესე იგი ჩვენი ნიკო, მეორე მისი უფროსი და ფეფო, რომელმაც სწორედ 22 წელს 2 ინტერვიუ მისცა და ერთ-ერთი, რომელსაც ეძახიან ხან მაიას, ხან მარიამს და აი სულ 3-ზე იყო ლაპარაკი. და მიუხედავად ამისა, მე კიდევ მივაკვლიე, რომ ასლანს ყოლია კიდევ 4 შვილი. იმიტომ რომ მას ყავდა პირველი მეუღლე, როგორც იქ წერია, მართა გუგიას ქალი. და მე ის ცნობაც ვნახე, რომ ეს ქალბატონი გარდაცვლილა და ამის შემდეგ შეირთო უკვე მაჩხანელი თეკლა. ძალიან ბევრი საინტერესო დეტალია, რომელთანაც შეეძინა და ეხლა რა შეაიცით საქმე, თუ კი ჩვენ მისი დაძმების ჩანაწერები ვიცით, რატომ არა გვაქვს თვითონ მხატვრის დაბადების ჩანაწერი. უნდა გითხრათ, რომ 1860-დან 72 წლამდე ჩანაწერების მიხედვით მირზაანში დაბადებულა 4 ნიკო ფიროსმანაშვილი, მაგრამ არც ერთი არ არის ასლანის შვილი. და მე მივედი იმ დასკვნამდე, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ასლანი და თეკლა გადავიდნენ სიცოცხლის ბოლო წლები გაატარეს შულავერში, სადაც კალანტაროვს დაუდგა მეზრეთ ასლანი. გავაკეთე ის დასკვნა, რომ სწორედ შულავერშია დაბადებული ნიკო. და იმიტომ არა გვაქვს ჩვენ მირზაანში, არა მხოლოდ მირზაანში, მე მისი დედის სოფელიც ნახე, საეკლესიო წიგნები და არც იქ არ აღნიშნა. რამდენი ხანი გრძელდებოდა კვლევა? მე რა შრომატევადი იყო? მე დავიწყე 2003 წელს დავიწყე. დავწერე მაშინ ნარკვევი და განიხილა მაშინ ისტორიის და ეთნოლოგიის ინსტიტუტის სამეცნიერო საბჭომ მოიწონა მომცა რეკომენდაცია და გამოვეცი ეს ნაშრომი პატარა 2003 წელს 2004-ში გამოვეცი, მაგრამ ამის შემდეგ უკვე ძალიან ბევრი მასალა დავამატე და აი გავაგრძელოთ შულავერზე საუბარი. როდესაც ეს დასკვნა გავაკეთე და კიდევ რა ამაგრებდა იცით ჩემს მოსაზრებას, ისიც რომ ჩვენ თვითონ ნიკო ფიროსმანაშვილის მშობლების გარდაცვალების ჩანაწერიც არა გვაქვს. ეს ხომ იმაზე მიუთითებს, რომ ეს სადღაც ან ერთ ეკლესიაში უნდა იყოს, ან არ იყოს, არა? სადღაც ერთად ხდება ეს ამბები. და დავიწყე შულავერის საეკლესიო წიგნების ძებნა, მაგრამ არ აღმოჩნდა ჩვენს არქივში. შემდეგ გავიგე, რომ წლების წინ ეს საეკლესიო წიგნები გადაუციათ ერევნის არქივისთვის და წავედი ერევანში. იქ აღმოჩნდა მხოლოდ სომხური საეკლესიო წიგნები და დავბრუნდი და ისევ გავაგრძელე კვლევა ჩვენს საისტორიო არქივში და ხელნაწერთა ცენტრში. და შედეგი უკვე მივაკვლიე შედეგს და მიზეზს იმისას თუ რატომ არა გვაქვს. იმიტომ არა გვაქვს, რომ თქვენ წარმოიდგინეთ, მთელი მე-19 საუკუნის მანძილზე შულავერში არ ყოფილა მართლმადიდებლური ეკლესია. და კიდევ უფრო საინტერესო ფაქტი თუ რატომ არ ყოფილა, იმიტომ რომ ეს ეკლესია დაანგრიეს კალანტაროებმა, რომლებიც შემდეგ გაზარდეს ფიროსმანაშვილი. მე მივაკვლიე მღვდელი ბაიდოშვილის ძალიან საინტერესო ცნობებს და ჩანაწერებს და ის დიდი გულის ტკივილით გვამცნობს, რომ მართლმადიდებლური მოსახლეობა მოკლებულია ზიარებას სიკვდილის წინ, ვინაიდან არ არის მართლმადიდებლური ეკლესია და შემდეგ დამატებით ვნახე მასალები, იქ მაზრის უფროსის, აგრეთვე შემდეგ იცით შეიქმნა კომიტეტი ახალი ეკლესიის აგების და უკვე რუსი ინჟინერი ვასილევიჩ წერს და ადასტურებს, რომ აქ ამ ადგილზე იყო ქართველ მეფეთა ციხესიმაგრე, ეკლესია და სასახლე და ეს ყველაფერი დაანგრიეს კალანტაროებმა იმისთვის, რომ რა ძალიან ლამაზი ფერადი ქვებია, მწვანე, მოწითალო და ამითი ააშენეს თავისი საცხოვრებელი სახლი. და მაგრამ ისიც გამოჩნდა, რომ 1900 წელს კიდევ მდგარა სამრეკლო. ნუ რასაკვირველია წავედი შულავერში. ეხლა კიდევ ერთი გულის ტკივილი უნდა გითხრათ, რომ დიდ შულავერს 1922 წელს ეწოდა შაუმიანი და დღემდე ქვია შაუმიანი. ანუ დიდი შულავერიც აღარ არსებობს. ეკლესია ხო დაანგრიეს და მოსვეს. შაუმიანით შერჩა. შაუმიანით შერჩა.
და მივედეს კალანტაროების ყოფილი სახლი ადგილობრივმა მოსახლეობამ ყველა მიცის და მიმასწავლეს და რა ვნახე ეზოში მიმოფანტულია თლილი ქვის ფრაგმენტები, სვეტები, ესე იგი მათ შემდეგ ის სამრეკლოც დაანგრიეს. ხო, ну, იმდენად საინტერესოდ საუბრობთ, ხავდან წიგნის წაკითხვა ყველას მოუნდება, ცხადია, რომლის პრეზენტაციაც გუშინ გაიმართა, მე არ შემიძლია პრეზენტაციაზეც არ გკითხოთ, გუშინ 16 იანვარს გაიმართა სწორედ პრეზენტაცია, უამრავი ახლობელი, ეროვნულ ბიბლიოთეკაში შეესწრებოდა წიგნის პრეზენტაციას, როგორია ემოციები ფიროსმანის ფენომენი დაინტერესებული საზოგადოება, მე ვიტყოდი, რომ საკმაოდ ხალხმრავლობა იყო, ინტერესი იყო ძალიან დიდი, სიტყვით გამოვიდნენ პროფესორები ზაზა აბაშიძე, რომელიც გახლავთ აი ამ საერთოდ სერიის რედაქტორი, მან დააწესა ეს სერია, აგრეთვე პროფესორი ალექსანდრე დაუშვილი, ამ წიგნის უშუალო რედაქტორი ქალბატონი ივანა გრძელიძე, შემდეგ ქალბატონები ია ბაგრატიონ მუხრანბატონი, ქალბატონი ქეთევან ტომარაძე და ასევე დაესწრო და სიტყვით გამოვიდა იმ ეკლესიის წინამძღოლი, რომელიცაც მე მივაკლია და ამაზე შემდეგ მოგახსენებთ, სადაც წესი აუგეს ფიროსმანს. ეს გახლავთ მიხეილ მთავარანგელოზის სახელობის ეკლესია და მისი წინამძღოლი მამა ალექსანდრე, რომელიც გვერდში დაგიდგათ მუშაობის პერიოდში. საერთოდ ძალიან გულშემატკივარია ფიროსმანის და ეხლა უკვე დიდი ძღაბია მუშაობდა. ეხლა საზოგადოებიდან რასაკვირველია ძალიან ბევრი პატივსაცემი პირი იყო, მე არ გამოვყოფ, არ დავასახელებ. ემოციებიც დიდია და ემოციები ძალიან დიდი იყო. თან იქიდან გამომდინარე, რომ ამდენი ჩემთვის ძვირფასი და საყვარელი ადამიანი ერთად იყო თავმოყრილი, ყველა იყო ჩემი გულშემატკივარი, ძალიან გულშემატკივრობა და შეიძლება გაგეცინოთ, მაგრამ გეტყვით, რომ გამოვყოფ გასაგებია ჩემ კლასელებს, რომლებიც პირველი კლასიდან ერთად მოვდივართ, არ დავაკონკრეტებ რამდენი წელი. თავარი არაჩვეულებრივად გამოიყურებით. სულ თანადგომით და მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან დიდი სიმდიდრე და ბედნიერება, ხო? რომ ჩვენ არ დავკარგეთ ერთმანეთი და ყოველთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ნებისმიერ დროს ჭირში იქნება თუ ხიში, როგორც ნათქვა მიახარეთ. სწორედ ეს არის ალბათ ერთ-ერთი მიზეზი იმ არაჩვეულებრივი პოზიტივისა, რომელსაც თან ატარებთ და იმ ძალიან საინტერესო თხრობის მანერა აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომელიც გაქვთ და მე შემიძლია მთელი გადაცემის განმავლობაში გისმინოთ იმდანაც საინტერესო საუბრობ და იმდანაც მნიშვნელოვან დეტალებზე საუბრობ, თუმცა სატელევიზიო ფორმატის დრო, რა თქმა უნდა, შეზღუდულია და მინდა აუცილებლად გადავიდე იმ ბევრ უცნობ დეტალზე კიდევ ცხადია, რომელიც დაგხვდება ჩვენ წიგნში აუცილებლად შევხვდება და რომლის ინტერესი ძალიან დიდია უკვე ჩვენს მაყურებელშიც დარწმუნებული ვარ. კიდევ რაზე კეთდება, მოკლედ რომ თქვა და შემდეგ ერთ-ერთ ჯილდოზე მინდა გადავიდე და საინტერესო ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ დიდი ყურადღება მივაქციე თვითონ ფიროსმანის გამზდელი ქალბატონის ჩანაწერს და განცხადებას, სადაც წერს, რომ მე 4 წლიდან გავზარდეო. ნუ ესეც იმაზე მიუთითებს, შულავერი ეს კალანტაროების ქალიშვილმა გაზარდა ანა ბეგოსიპოვამ და ნუ ეს განცხადებები მაქვს მე მისი მოყვანილი და გამოვიყენე ზოგ შემთხვევაში ასლები დოკუმენტების, რომ პირდაპირ მკითხველს ეჭვი არ შეეპაროს ამათ თუ იმ საკითხზე. ეხლა გადავიდეთ მისი გარდაცვალების თემაზე. აქ უკვე ძალიან ბევრი ის იყო, იცით, აზრთა სხვადასხვაობა. მე ყველა ვერსია განვიხილე ცალ-ცალკე. მაგრამ ძირითადად რო ვთქვათ ახლა ესე იგი ან დაგრძალეს პეტრე პავლეს სასაფლაოზე როგორც ამბობდნენ, ან კუკიაზე. აი ეს იყო ძირითადი, ხო, ორი, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც იცით ვაპატეთ, მაგრამ რჩებოდა რაღაც იცით მკითხაობის დონეზე. იმიტომ რომ არ იყო, ხო, ამისი ესეთი დოკუმენტაცია და აი ეს ხან ერთი მკვლევარი იტყოდა, რომ აი აქ გარდაიცვალა, მე იქ დაგრძალეს და ამისი არანაირი ის არ არსებობდა. და მე მივხვდი, რომ აუცილებელი იყო, რომ შემესწავლა არა მხოლოდ აი განკერძოებულად ასე ფიროსმანის გარდაცვალება როგორ უნდა შემესწავლოთ, თუ არ შევისწავლეთი ამ საავადმყოფოების ისტორიას, ეკლესიების, მიმდებარე ეკლესიების და სასაფლაოების ისტორიას და აღმოჩნდა, რომ ეს იყო მთელი კომპლექსი, იცით? აი მიხეილის საავადმყოფო და უნდა ვთქვა, რომ აი კვლევის პროცესში, იმიტომ დავარქვი ფიროსმანზე და არა მხოლოდ, რომ ეს საკითხები ძალიან დიდი მასალა დამიგროვდა და ვერ დავკარგავდი და დაკავშირებული იყო უშუალოდ ფიროსმანთან და
აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ კუკის სასაფლაოს და პეტრე პავლეს სასაფლაოს დაარსების თარიღებიც კი არ იყო ცნობილი და მე აი ზღვა მასალა რომ გადავათვალიერე ამაში აღმოჩნდა და აი მინდა გითხრათ რომ მიხეილის ავადმყოფოს თან არსებობდა ეკლესია რომელსაც ერქვა ავადმყოფოს ეკლესია და აგრეთვე ავადმყოფოს სასაფლაო. ანუ ეს ერთი იყო. სწორედ ამით ხო, იყო სხვადასხვა ინტერპრეტირება უკვე საზოგადოებაში. რატომღაც ისე მოხდა, რომ არავის აზრად არ მოვიდა, რომ ამ ეკლესიის წიგნი გადაეთვალიერებინა. თუმცა ქალბატონო მანანამ ფარდა ახადა ყველა იმ კითხვის ნიშანს, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში მუსვირებდა. დიდი ხანია ეს ნაშრომი დაწერილი მაქვს, მაგრამ შევაჩერე გამოქვეყნება, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად, ასე ვთქვათ, გვიმტკიცებდნენ, რომ დაკრძალულია პეტრე პავლეს სასაფლაოზე. ხო, მაგრამ ვიცოდი რომ არა, იმიტომ რომ ესეც შევისწავლე და ვინც გარდაიცვლებოდა უპატრონო მიცვალებულზე მაქვს საუბარი, თორე ხა ვისაც პატრონი ყავდა, სადაც უნდა დაკრძალავდა. ვინც გარდაიცვლებოდა ეგრეთ წოდებულ არამიანცის ავადმყოფოში, მას აუგებდნენ წეს პეტრე პავლეს ეკლესიაში, მაგრამ პეტრე პავლეს ეკლესია და სასაფლაო არ უნდა გავაიგიოთ. და ეს ეშლება და როდესაც აუგეს წესი იქ უპატრონოებს, შემდეგ ისინი მიყავდათ უკვე ნავთლუქში და იქ არ გძალავდნენ. და მე ეხლა ბევრი სხვადასხვა უცნობი და ძალიან საინტერესო დეტალი შეხვდება წიგნში, რომელიც მე მაქვს ბედნიერება და წინ მიდევს პირდაპირ მაგიდაზე სტუდიაში. მე გუშინ ვერ დავესწარი პრეზენტაციას, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პრეზენტაცია პირდაპირ ჩემ სტუდიაში მოხდა, რომლისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით. მინდა რომ მოვასწრო ჯილდოზე საუბარი, რომელიც ძალიან ანათებს და კაშკაშებს ჩემს მაგიდაზე და ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. სწორედ ამ ჯილდოს ბევრი მიმართულება უკავშირდება თქვენ სახელს, ქალბატონო მანანა, რომელიც მინდა რომ განვიხილოთ ქალების ნარატივში, სწორედ როდესაც დრო მოგვეცემა და როდესაც გადატვირთული სამუშაო გრაფიკის ფონზე მოახერხებთ ჩემთან კვლავ მოსვლას. თუმცა მოკლედ თუ შეიძლება ჯილდოს ისტორია საბერძნეთთან დაკავშირებული და შემდეგ დაგემშვიდობოთ. ეს არის დაკავშირებული აკადემია ჰომერიკა არის ასეთი აკადემია, რომელიც როგორ გითხრათ, უფრო ზაფხულობით იკრიბება, ეს არის მსოფლიო კონგრესი. ტარდება ჰომეროსის პირდაპირ ასე ქვია ჰომეროსის მსოფლიო კონგრესი და ატარებს ევროკლასიკა და აკადემია ჰომერიკა ამ კონგრესს. მე გავხდით აქ სამჯერ 2007-ში, 2012-ში და 2013-ში. და 2012-ში როდესაც წავიკითხე იქ მოხსენება, აი დამაჯილდოვეს ამ ჰომეროსის ოქროს მედლით. თუ შეიძლება ასე მივიდეთ ოქროს მედლით. და 2013 წელს იქ შედგა ჩემი პატარა ბროშურის, რომელსაც ერქვა ჩემი მცირე ოდისეა, ეს მე დავწერე ქართულად და მე ვთარგმნე ინგლისურად და იქ თუ ასე გვია ინგლისურად იყო ამის პრეზენტაცია და შედეგად ესე იგი ამირჩიეს ორი კუნძულის საპატიო მოქალაქე. ორი კუნძულის საპატიო მოქალაქე ქალბატონი მანანა ამერიკი, ორი ბერძნული კუნძულის, რომელზეც ქიოსის და ონუსესის. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოვახერხებთ და სწორედ ამ არაჩვეულებრივ სანახაობას უკვე სიუჟეტად ვაქცევთ ან გადაცემის სახით. თუ მოგვეცემა ამის საშუალება, საპატიო წევრი ხართ და ბუნებრივია კიდევ მრავალ გზის დაჯილდოვდებით, არა მხოლოდ საბერძნეთში. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, ქალბატონ მანანა. ბევრ საინტერესო თემას შევეხებით უკვე მომდევნო გადაცემაში, რომელიც პირობაც უკვე დავიტოვეთ. მეცნიერებათა დოქტორი მანანა ხომერიკი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ იმ მნიშვნელოვანი წიგნის პრეზენტაციით, რომელიც გუშინ გაიმართა ფიროსმანის შესახებ, უცნობი დეტალები, უკვე ფარდა ახდილია იმ კითხვის ნიშნებზე, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში მუსირებდა ქალბატონ მანანას დამსახურებით. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით ქალების ნარატივის ფარგლებში.
რა ხდება მე? ახლა აი ხიტთან გავუჩხერ, ნახევარ ჯიბეში ჩავდებ და გამოვუშვებ ჩვენს გენ.